მოგესალმებით ჩემოძვირფასებო, დღეს მოვამზადოთ გუფთასავით გუნდები, კარტოფილით და პამიდრის соუსთან ერთად. აი ხა მე გაჩვენებთ, გამოდის მართლაც ძალიან გემრიელი და წამოდით მოვამზადოთ ერთად. აი ეს გემრიელობა ჩემო კარგებო, გააკეთეთ, არინანებთ, არის ადვილი. დავიწყოთ. დავუმატოთ ფარს, დაბლენდერებული ხახვი და ნიორი. თქვენ თუ გინდათ დაჭრილი დავუმატეთ, მაგრამ ჩემთან ოჯახში უყვართ დაბლენდერებული. დავუმატოთ 1 ცალი კვერცხი. აქ მაქვს პაპრიკა, შავი პილპილი, ორეგანო და ხმელი ქინძი. დავუმატოთ აგრეთვე წვრილად დაჭრილი პიტნა, ცოტა. ოქრახუში. ეხლა ეს ყველაფერი აურიოთ ერთმანეთს. დავუმატოთ ცოტა ზეთი. აგრეთვე დავუმატოთ სუხარი. ანუ საფანელი. აურიოთ ისევ ყველაფერი ერთმანეთში, კარგად რომ აერიოს. და ჩვენი ფარში რო კარგად შეიკრას გუნდებად ჩემო კარგებო. აი ესე. დავუმატოთ ახლა მარილი გემოვნებით. ახლა ჩემო ძვირფასებო, ავიღოთ ფარში, დავაგუნდაოთ აი ესე გუნდებად. და დავდოთ გამოსაცხობ ჟარონაზე, სინზე. თქვენ როგორი ზომის გუნდებიც გინდათ. აი ესეთი, მე გამოდის აი ესეთი საშუალოები, გუფთისებური პატარა გუნდები, საშუალო, პროსწორად. ეხლა ჩემო ძვირფასებო, რომ გავაკეთეთ ეს ჩვენი პატარ-პატარა გუნდები, მოუწყოთ კარტოფილი, აი ესე კუბიკებად დაჭრილი. ჩვენ პატარა ხარშის გუნდებს. ესეც ესე და ეხლა გავაკეთოთ соуსი. რომ მოვასხათ ზემოდან. აი ეს ჩვენი ტომატის პასტაც, თქვენ თუ გაქვთ ოჯახში დამზადებული ტომატის პასტა, ისიც ძალიან კარგია, თუ არა სუპერმარკეტში შენაძენი, ან გახეხეთ ჩვეულებრივი პომიდორი. ესე იგი, ეხლა დავუმატოთ პაპრიკა, ცოტა შავი პილპილი, ორეგანო, მარილი, გატარებული ხახვი და ნიორი. თქვენ შეგიძლიათ არ გაატაროთ და პირდაპირ დაჭრილი დავუმატოთ. ვის როგორ უყვარს. აგრეთვე ცოტა ოხრახუში,
ეს ყველაფერი აურიოთ ერთმანეთში. ეხლა ჩემო ძვირფასებო, აი ეს გამზადებული соуსი მოვასხათ ჩვენ პატარა გუნდებს და კარტოფილს. ესე დაუმატეთ კი ცოტა ესე თუ ჯამში მოგცათ წვენი ცოტა წყალი და ისიც მოასხით. გავანაწილოთ კარგად. ესეც ესე. და ეხლა შევდოთ ღუმელში გამოსაცხობად 200 გრადუსზე. ნუ დაახლოებით 1 საათამდე ჩემ ღუმელს ესე ჭირდება, რომ ხორცი და კარტოფილი კარგად გამოწვეს. შევხვდებით ცოტა ხანში. აი ეს გერმირილობა გამოგვივიდა ჩემო კარგებო და ძვირფასებო. ნახეთ. ვამზადეთ და გემრიელად მიირთვით.